Cartuli Oțnebi Sportis tematuri jgupi sagangebo ganțxadeba sarcelebs წერილის ავტორები რეგიონებში შექმნილ სიტუაციას აპროტესტებენ. Ხელისუფლება მოახდინა სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზაცია და ისინი არა სპორტული მიღწევების, არამედ მისდამი მორჩილების მიხედვით დახო, რაც დაუშვებელია. ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც სპორტული საზოგადოება უერთდება. Მიმართვას ხელს აწერენ ოლიმპიური, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონები, ასევე სხვა ცნობილი 130-მდე სპორტსმენი. Განცხადება საერთაშორისო სპორტულ ორგანიზაციებს უახლოეს დღეებში გადაეგზავნებათ. Თელისუფლებამ ქვეყანაში მოახდინა სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზაცია და სპორტსმენები დახო არასპორტული მიღწევების, არამედ მისდამი მორჩილების მიხედვით. Ყოველივე ეს ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენების ღირსების შელახვას იწვევს. Სპორტი უნდა იყოს არაპოლიტიზირებული. Სპორტსმენებს უნდა ჰქონდეთ მიეცეთ თავისუფლება, თავი არჩევნების გაკეთების საშუალება და უფლება უნდა ჰქონდეთ, კონსტიტუციური მინიჭებული უფლების გამოყენების უფლება უნდა ჰქონდეთ, რომ თუ რაღაც არ მოწონს, უნდა შეადოს დაფიქსირება თავისი აზრით. ოლიმპიურ ჩემპიონებს იმონებენ და ვიღაც ვიღაცები ემუქრებიან. ასე რომ აი ესაა ჩვენი პროტესტი, ესაა ჩვეულებრივი ნებისმიერმა ადამიანმა ეს პროტესტი უნდა გამოხატოს. ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია, რომ ჩვენი სპორტსმენები ჩდებიან იგივე ზონდერ ბრიგადებში, იგივე ის გამოჩენილი ადამიანები, რომლებიც მართლა რეალურად უყურებს ამ მოვლენას, რასაც ქვია ქართული ოცნება, ამათ მიმართ ხდება ზეწოლა და აგრესია.